ამწუთებში ლისის ტბაზე საზეიმო ღონისძიება მიმდინარეობს, რომელიც საქართველოს მიერ ევროპის 2021 წლის საკალათბურთო ჩემპიონატის მასპინძლობის უფლების მოპოვებას ეძღვნება. მას საქართველოს პრეზიდენტი, მთავრობის ხელმძღვანელი და წევრები, ასევე თბილისის მერი ესწრებიან და პირდაპირ ეთერში ვთავთ ამ ღონისძიებას. ბურთელებობა კალათბურთის მოყვარულებო. ყველას მოგესალმები და ყველას გილოცავთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რაც მიღებული იქნა და ჩვენ უმასპინძლებთ FIBA 2021 წელს. ეს პატარა ამბავი ნამდვილად არ არის. ამითი ჩვენ ხდებით ერთ-ერთი ევროპის ქალაქი. როგორც სხვა ევროპელი ქალაქები, ჩვენ უმასპინძლებთ ამ FIBA-ს ნაწილ თამაშებს, არა საბოლოოს, რაც ჩატარდება გერმანიაში, მაგრამ როგორც იტალია, როგორც ჩეხეთი, საქართველო, როგორც სხვა ევროპელი ქვეყანა იქნება მასპინძელი და ამითი ევროპა შემოდის ახლა და ჩვენ შევდივართ ევროპაში. ასეთი დიდი ნაბიჯი მართლაც მოსალოცი არის მთელი ქვეყნისთვის. მე ვიყავი მიუნხენში და ძალიან ამაყი ვარ იმით, რაც მოხდა მიუნხენში. და მე მგონი ყველანი ვართ ერთად ამაყი იმით, რაც არის დამსახურება ფედერაციის, ჩვენი კალათბურთელების და ყველა იმ ადამიანების, ვინც ჩართული იყო ამ საქმეში წლების მანძილზე. მაგრამ ის პასუხისგებლობა, რაც ვიგზენი მე, როცა იქ დავპირდი, რომ ვიქნებოდი ზედამხედველი იმისი, რაც მოხდებოდა. ასე რომ ბატონო პრემიერო, ბატონო ქალაქის მერო, ერთად ვართ ყველანი პასუხისგებელი და ბატონო მინისტრო, რომ არ დამავიწყდეს. ვართ პასუხისგებელი იმაზე, რომ ეს არაჩვეულებრივი ინფრასტრუქტურა, რაც უნდა აშენდეს, მართლაც დროულად უნდა იყოს დაწყებული და დროულად დამთავრებული და მე რაც ვნახე რენდერებზე, არის მართლაც ფანტასტიკური. და არა მხოლოდ სპორტსმენებისთვის, არამედ ჩვენი მოქალაქეებისთვის, ყველასთვის, რიგითი მოქალაქეებისთვის, იმისთვის, რომ სპორტი გახდეს ჩვენ საზოგადოებისთვის ჩვეულებრივი და ხელმისაწვდომი. და ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. მე მინდა ესეც მოგილოცოთ, რო გვექნება ევროპის დონეს ინფრასტრუქტურა საქართველოში. და ბოლოს არ მინდა, რომ ის არ ვთქვა, რომ სპორტი არის მართლა საზოგადოებისთვის, მისი ჯანსაღწევრებისთვის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი და მინდა ვისარგებლო დღევანდელი დღით და ნიკოლოზ ბაცილაშვილსაც მოულოცო მისი გამარჯვება. ეს მაგალითები, თქვენი მაგალითები, მისი მაგალითი, ეს არის ის, რაც დაარწმუნებს ჩვენ ახალგაზრდობას, რომ სპორტის გარეშე ბედნიერი ცხოვრება არ არსებობს და მათ უსურვებ ბედნიერ ცხოვრებას. გილოცავთ კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა, ქალბატონო სალომე. ქალბატონებო და ბატონებო, გთხოვთ მივესალმოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი მამუკა ბახტაძე. საღამოშვიდობის, მეგობრებო, მივესალმები ქალბატონ პრეზიდენტს, მივესალმები ქალაქის მერს, მივესალმები ჩვენს სახელოვან სპორტსმენებს, მივესალმები ქართველ გულშემატკივარს. და მინდა მოგილოცოთ ეს გამარჯვება. საქართველოს ისტორიაში პირველად ჩვენ უმასპინძლებთ ევროპის ჩემპიონატს კალათბურთში. და ეს არ არის მხოლოდ ქართული სპორტის დიდი გამარჯვება, ეს არის დიდი გამარჯვება ჩვენი ქვეყნისთვის. მე მსურს ქართული სპორტის ყველა გულშემატკივარს მიულოცო და საქართველოს ყველა მოქალაქეს მიულოცო, ვინაიდან ეს არის ჩვენი ქვეყნის გამარჯვება. კონკურენცია იყო ძალიან ძიმე, მინდა გითხრათ, და 13 ქვეყანას შორის იყო ძალიან ძაფრი კონკურენცია და საბოლოო ჯამში არჩევანი გაკეთდა გერმანიაზე, ჩეხეთზე, იტალიაზე და საქართველოზე. ეს არის ძალიან დიდი წარმატება და მინდა იცოდეთ, რომ ეს წარმატება არ მოსულა ერთ დღეში. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით იმისთვის, რომ საქართველოს მიეღო ეს გამარჯვება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამავე დროს ამავე ტურნირის მასპინძლობის ფარგლებში ავაშენებთ ახალ 15000 მაყურებელზე გათვლილ სპორტის სასახლეს და დარწმუნებული ვარ, ეს სასახლე გახდება ახალი სავიზიტო ბარათი ჩვენი ლამაზი დედაქალაქისთვის.
და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ბუნებრივია ჩვენ არ ვაპირებთ რომ ამ წარმატებაზე გავჩერდეთ და გუშინ საქართველოს ოლიმპიურმა კომიტეტმა ოფიციალურად გააკეთა განაცხადი რომ ჩვენ გვაქვს მიზნად 2025 წელს უმასპინძლოთ ახალგაზრდულ ოლიმპიადას ზამთრის სახეობებში. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური სპორტული ღონისძიება დედამიწაზე. დარწმუნებული ვარ, ჩვენ ვიქნებით ძალიან წარმატებულები. და რაც ყველაზე მთავარია, მე მინდა მივმართო ახალგაზრდებს, მინდა მივმართო ქართულ საზოგადოებას, რომ როდესაც ქართველიერი არის ერთსულოვანი და ჩვენ დგავართ ერთად ხარდამხარ, ჩვენ ყოველთვის აუცილებლად გავიმარჯვებთ. კიდევ ერთხელ მინდა მოგილოცოთ ეს დიდი წარმატება და ქართულ სპორტს უსურვო წარმატებები. დიდი მადლობა.